საქართველოს ეროვნულმა ნაკრებმა ევროპის ჩემპიონატზე პირველი მატჩი გამართა და მძიმე ბრძოლაში თურქეთთან 3-1 დამარცხდა. 25 წუთზე ანგარიში თურქებმა გახსნეს, ხოლო საქართველოს ნაკრებიდან გიორგი მიქაუტაძემ პირველი ისტორიული გოლი 31 წუთზე გაიტანა და პირველი ტაიმი ფრედ 1-1 დასრულდა. თურქებმა ორი გოლის გატანა მატჩის მეორე ნახევარში შეძლეს. ევროპის ჩემპიონატზე მომდევნო შეხვედრას ჯვაროსნები 22 ივნისს ჰამბურგში გამართავენ, სადაც ჩეხეთს დაუპირისპირდებიან. მანამდე კი გუშინდელი თამაში გავიხსენოთ და მატჩის შემდეგ გაკეთებული განცხადებები, რომელსაც ია სართანია უკეთ გაგვაცნობს გერმანიიდან. გისმენთია. ისტორიულ ევროპის ჩემპიონატზე საქართველოს ნაკრები თურქეთის ნაკრებთან 3-1 დამარცხდა. სადებიუტო ევროპის ჩემპიონატზე სადებიუტო გოლის ავტორი გიორგი მიქაუტაძე 32 წუთზე გახდა. გუშინდელ შეხვედრას საერთაშორისო მედიაც გამოეხმაურა, გარდიანმა დაწერა, რომ იხილეს გახსნილი ლაღი და ველური თამაში. BBC-მ კი ჩვენი ნაკრები შეაქო და აღნიშნა, რომ საქართველოს ნაკრები საუკეთესო ფორმაშია. მატჩის შემდეგ პრესკონფერენციაზე თურქეთის ნაკრების ეროვნულმა ნაკრების მწვრთნელმა აღნიშნა, რომ საქართველოს ნაკრები ევროპის ჩემპიონატზე ტყუილად არ მოხვდა და სწორედ ამიტომ გაუჭირდათ ჩვენი ბიჭების დამარცხება და აქვე უნდა აღინიშნოს, რომ ისტორიული გამოდგა თურქეთის ეროვნული ნაკრებისთვისაც გუშინდელი შეხვედრა, რადგან 62 წლის მერე პირველად შეძლეს გერმანიაში მოგება. არ გვინდა და წაგება და გსურდა ანგარიშის გათანაბრება, მაგრამ ფეხბურთში ეს ხდება. ვფიქრობ, რომ მარცხს არ ვიმსახურებდით. დღეს ნაკრებს ცოტა ხარისხი და გამოცდილება დააკლდა, ეს ყველაფერი კი ამგვარი მატჩებიდან მოდის. დარწმუნებული ვარ, მომავალში ასე თამაშს არ წავაგებთ, რადგან აქ თითოეული წუთიდან ვსწავლობთ. დორტმუნდის სტადიონი მსოფლიოში ერთ-ერთი ფანტასტიკურია. მე რომ ამას დორტმუნდის სტადიონზე ვამბობ, ეს ნიშნავს, რომ მართლაც ასეა. დღესაც საოცარი გარემო იყო ფეხბურთი ასეთი ატმოსფეროსთვის არსებობს. ერთადერთი იმაზე წუხვა, რომ საქართველოს იმზე ისმოდა შეძა ხილები და სტოენა, ეს არ იყო კარგი. ზოგადად კი შესანიშნავი ატმოსფერო იყო. ნათელია ის მომენტები, რომელიც ჰქონდა, აუცილებლად გამოვეყენებინა და ალბათ შედეგი შეიძლებოდა ამ ხრივ და დანარჩენი არ ვიცი, მაგრამ ჩაუძებით ვიდეოს ნახავთ, გახილვა გვექნება ამ თამაშის და შევეცდებით, რომ ის შეცდომები რაც იყო და ის კარგი თამაში ჩეხეთთან უკეთესი და უფრო მაგარი იყო. სამ თამაში დაიწყებოდა და მოსაზრებო პერიოდში ძალიან დიდი ემოციები იყო, პოზიტიური ემოციები იყო. უშო თამაშსაც შეეხება, ნუ ფული თამაში იყო, პირველი სუთი დავიწყე ფულად, შემდეგ მოვახერხეთ მომენტები შექმნა, თუმცა რეალიზება ვერ მოახერხეთ. ნუ ფეხბურთია, ხდება, მათ მოახერხეს, ნუ ამაზესი გოლები გაიტანეს სამწუხაროდ და მოუტოვოთ ოდები შემდეგ თამაშს, სადაც გვექნება შანსი იმისთვის, რომ გამომარჯვოთ და შემდეგ რაუნდში გავიდეთ. ია, პორტუგალია ჩეხეთის ძალიან ძლიერი დაპირისპირება ვიხილეთ გუშინ ჩვენ მოგვიანებით და აი ახლა რა ვითარება F ჯგუფში, სადაც ჩვენ ვთამაშობთ და მატჩი გველოდება ჩეხეთთან. გამომდინარე იქიდან, რომ გუშინ პორტუგალიამ ჩეხეთი 2-1 დაამარცხა. ჩვენს ჯგუფში პორტუგალიას და თურქეთს აქვს 3-3 ქულა, საქართველოსა და ჩეხეთს 0 ქულა. დღეს ფელბერგში საქართველოს ნაკრები ღია ვარჯიშს გამართავს და მოემზადება შემდეგი მატჩისთვის, რომელიც ჰამბურგში 22 ივნისს ჩვენი დროით 5 საათზე დაიწყება. მადლობა ია. ია სართანია საუბრობდა პირდაპირ ეთერში გერმანიიდან.